ხელოვნების ეროვნულ მუზეუმში კიდევ ერთი შედევრი შეინახება ნიკო ფიროსმანის დღემდე უცნობი ნამუშევარი საზღვარგარეთ გაყიდვას გადაურჩა. დღიდან მამალი და კრუხტიწილა მუზეუმის შენობაში დაიდებს ბინას 2008 წელს სტილოზე ექსპერტიზად ჩატარდა და დადგინდა რომ ნამუშევარი ფიროსმანის ნახატის ასლი იყო თუმცა დასკვნა მცდარი აღმოჩნდა. მარი კუბლაშვილი დეტალებით. საქართველოს ეროვნული საგანძური ნიკო ფიროსმანის კიდევ ერთი შედევრით გამდიდრდა. ნახევარ მილიონ დოლარად შეფასებული მამალი და კროხციტილა უკვე ეროვნული მუზეუმის საკუთრებაა. ექსპერტთა მიერ ფერწერული ტილოს კვლევის, შედარებების და ვიზუალის დეტალურად შესწავლის შემდეგ საბოლოოდ დადგინდა, რომ ეს ნამდვილად ნიკალას ორიგინალია. ხელი ფერწერა გამოსჭვილის მუყავა, მუყავოს იყენებდა ხოლმე, მაგრამ ბოლომდე არ ფარავდა ფერწერას, რაც აი აქ კარგად ჩანს. ჩრდილებშიც ჩანს კარგად. აი ეს ისეთი ოსტატობით აქვს ეს გაკეთებული, აი ეს წიწილები, სულ ყველაფერი ისეთი ოსტატობით არის შესრულებული, ამაში ეჭვის შეპარვა ნამდვილად არ შეიძლება. მამალი კრუხი და 13 წიწილა. ეს ნამუშევარი პირველად მუზეუმში 2008 წელს გამოიკვლიეს. კომისიის აზრი მაშინ ორად გაიყო. უმრავლესობა მიიჩნია, რომ ნახატი ფიროსმანის მხოლოდ ასლია, რაც საბოლოოდ მცდარი დასკვნა აღმოჩნდა. სამი წლის განმავლობაში ფერწერული ტილო არა ლეგალურ ბრუნვაში იმყოფებოდა. მთავარი პროკურატურის დახმარებით ნიკალას განუმეორებელი შედევრი უცხო ქვეყანაში გატანას გადაურჩა. ეხლა ხელმეორედ ჩატარდა ეს ექსპერტიზა ძალიან დაჩქარებულ ტემპში. ჩემთვის ეს ნამდვილად ფიროსმანია. იმიტომ რომ არ არის მხოლოდ და უფრო გარეგნული მსგავსება, იმიტომ რომ ფიროსმანის თვისება, რომ თვითონ ცხოველს როცა ხატავს და გადმოსცეს მისი შინაგანი ბუნებაც, იმის გამეორება კოპიოს გამკეთებელს ნამდვილად არ შეუძლია. მიუხედავად იმისა, რომ ფიროსმანს არ აქვს არც ერთი ჩვეულებრივი ნამუშევარი, ეს აი ამ სურათების, აი ამ ჯგუფიდან ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ გამორჩეულია, ერთ-ერთი საუკეთესო ვერსია არის მისი სოფლის თემაზე შექმნილი სურათები. ფიროსმანის ახალ აღმოჩენილი ტილოს პირველი დამთვალიერებლები ხელოვნებათმცოდნეები, ექსპერტები და მუზეუმის თანამშრომლები იყვნენ. ფართო აუდიტორიის წინაშე კი მამალი და კრუხციტილა რამდენიმე თვეში განახლებულ ეროვნულ გალერეაში გამოიფინება. ამ საჩუქარზე ინატრებდა მსოფლიოს ნებისმიერი მუზეუმი. ფიროსმანის ნებისმიერი სურათის აღმოჩენა, ეს არის როგორც დიდი მეცნიერული აღმოჩენა და მე ბედნიერი ვარ, რომ ჩვენ გვექნება საშუალება ყველას წარგიდგინოთ ეს ნამუშევარი ძალიან მალე, როდესაც გავხსნით ეროვნულ გალერეას. სოფლის თემატიკაზე ნიკალას ხუთამდე ნამუშევარი მიეწერება. ჟურნალისტი ნელი კობიაშვილი იხსენებს, რომ რამდენიმე წლის წინ მხატვარმა თენგიზ მირზაშვილმა მამალი და კროხციტილას კიდევ ერთი ნახატი მოიწია. ჩუბჩიკა დარწმუნებული იყო, რომ ეს ნამუშევარი ფიროსმანს ეკუთვნოდა, თუმცა ტილო ახლა დაკარგულია. ასე რომ არ არის გამორიცხული, რომ ძიების შემდეგ ნიკალას კიდევ ერთი აღმოჩენის მომსწრეები გავხდეთ. მე რამდენიმე წლის წინ ჩუბჩიკამ გამომიგზავნა თავისი დასკვნა და მითხრა სხვა ჟურნალისტს, აი გაეცანი ამას და ნახე, შეიძლება საინტერესო იყოს შენთვისო. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ფიროსმანიაო, მაგრამ მე მართალი გიღათ მაშინ არ მივაქცე მაინდა მაინც ამას ყურადღება, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ ამას მაინც ექსპერტიზა ჭირდება. და ამდენად ის რაც არ არის მოხვედრილი კატალოგში, ყოველთვის მაინც იწვევს რაღაცა ეჭვს. საქართველოს ეროვნულ მუზეუმში დღემდე მეოცე საუკუნის გენიალური მხატვრის ნიკო ფიროსმანის 155 ტილო ინახებოდა. ამ რიცხვს დღეს კიდევ ერთი ნახატი, მამალი და კროხციტილა შეემატა.